გამარჯობათ, მოგესალმებით პირველი სეზონის სისტემური დიზაინის პირველი ეპიზოდით chat აპლიკაცია Junior Scope. თუ ხართ დამწყები პროფესიონალი, ან junior ინჟინერი და ემზადებით სისტემური დიზაინის გასაუბრებისთვის, ალბათ ძალიან შფოთვის მომგვრელია იმ ყველა ტერმინოლოგიის და განხილვისას აღნიშნული ცნებების გაგება, რაც სისტემური დიზაინის კურსებში გვხდება. ამიტომ ვიცოდე რომ ამომეჭრა მხოლოდ ის ცნებები, რომელიც junior პროფესიონალს მოეთხოვება და რაცაც განსაუბრებელი ელოდება, რომ დაფარავს დამწყები პროფესიონალი გასაუბრებას. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ის მეტ კითხვებს არ დაგისვამს, მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ შენგან მოითხოვება ეს ცოდნა. ის მეტ კითხვებს იმიტომ დაგისვამს, რომ გავლოს ზღვარი სადამდე გაყევი. იმიტომ რომ შეიძლება შენ უფრო მეტზეც გაყვე. ხოლოდ ეს არის მისი мотиваცია. ამიტომ მოდი ერთად გავიაროთ, რა მოითხოვება დამწყებ პროფესიონალს chat აპლიკაციის გაკეთების აღსაწერად. მოდით განვიხილოთ, რას დავფარავთ დღეს. პირველი და ძალიან მნიშვნელოვანი არის მოთხოვნების განსაზღვრა. მოთხოვნების სწორად განსაზღვრის და მოთხოვნებზე შეთანხმების გარეშე ვერანაირად ვერ შეასრულებს ინჟინერია ამ დავალებას. მეორე, ზოგადი არქიტექტურა, ანუ უნდა განსაზღვროთ რა კომპონენტებისგან და რა შემადგენელი ნაწილები ექნება ამ სისტემას. მესამე, როგორ დამყარდეს კომუნიკაცია ორ მომხმარებელს შორის იმისთვის, რომ chat-ისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ფუნქციონალი განხორციელდეს. მეოთხე, მონაცემთა მოდელი, ანუ ის განსაზღვროთ ის ცხრილები, რაც ბაზაში არის საჭირო chat აპლიკაციის მხარდასაჭერად. და მეხუთე, განვიხილოთ მესეჯის სრული გზა თავიდან ბოლომდე, რა გზებს გადის იმისთვის, რომ მიაღწიოს ერთი მომხმარებლიდან მეორემდე. დავიწყოთ ფუნქციონალური მოთხოვნებით. რას მოელის მომხმარებელი chat აპლიკაციისგან? ანუ თუ გასაუბრებაზე არის ლაპარაკი, გამსაუბრებელს წინასწარ უნდა შეუტანხმდეთ, რა ფუნქციონალს დაფარავთ თქვენი დიზაინით. ამ შემთხვევაში მე დავფარავ იმ ფუნქციონალებს, რაც მიმაჩნია, რომ junior scope-ისთვის ადეკვატურია. ერთ-ერთზე კომუნიკაცია, ანუ ტექსტური შეტყობინებების გაგზავნა და მიღება ორ მომხმარებელს შორის, შეტყობინებების სტატუსის მინიჭება, ანუ გაგზავნილი და მიღებული. ასევე მომხმარებლის სტატუსის მინიჭება online და offline და შეტყობინებების ისტორიის არსებობა, როცა ხელახლა შეხვალ chat-ში წინა მესეჯები უნდა ჩანდეს. ახლა ვისაუბროთ არაფუნქციურ ტექნიკურ მოთხოვნებზეც, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანია წინასწარ განისაზღვროს და აღინიშნოს. ეს არის ხარისხი, რომელიც სისტემას ჭირდება იმისთვის, რომ სწორად იფუნქციონიროს. chat აპლიკაციაზე როცა ვლაპარაკობთ, ალბათ თავში პირველი მოგდის დაბალი დაყოვნება, ანუ მესეჯი როცა გაიგზავნება, იმ წამსვე რომ გამოჩნდეს მიმღებთან. მესეჯების თანმიმდევრულობაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მესეჯები უნდა გამოჩნდეს იმ თანმიმდევრობით, რა თანმიმდევრობითაც გამომგზავნმა გამოაგზავნა. ზოგადად სერვისის ხელმისაწვდომობა მომხმარებელს უნდა შეეძლოს ნებისმიერ დროს გააგზავნოს მესეჯი იმის და მიუხედავად მეორე მომხმარებელი შემოსული არის თუ არა Excel-ში. საიმედოობა, ანუ მესეჯი არ უნდა დაიკარგოს იმის შემდეგ, რაც მესეჯი გამოჩნდა როგორც გაგზავნილი, ის უნდა მივიდეს ადრესატთან. ახლა მოდი განვიხილოთ ზოგადი არქიტექტურა. დავიწყოთ მარტივი სქემით. საერთოდ სისტემ დიზაინი ძირითადად სქემებით აღიქმება ყველაზე კარგად და სქემებით გამოიხატება. თუ გასაუბრებები არის პირისპირ განსაკუთრებით, ხშირად გამოიყენება ხოლმე დაფა იმისთვის, რომ სისტემ დიზაინი ჩამოყალიბდეს. ახლა გამოვყოთ რაღაც კომპონენტები, რაც საჭიროა ამ დიზაინის შესაკვირველად. პირველი არის კლიენტი, ეს იქნება მობილური ან ვები, შემდეგ API gateway, რომელიც ნებაყოფლობითი კომპონენტია, შეგიძლიათ ჩასვათ, შეგიძლიათ არ ჩასვათ, უფრო მეტი რომ გაიგოთ რა არის API gateway, შეგიძლიათ უყუროთ ჩემს ვიდეოს საბაზისო ცნებები junior scope-ისთვის. შემდეგ არის chat service კომპონენტი და მონაცემთა ბაზის კომპონენტი. საწყის ეტაპზე ერთი სერვერი არის პასუხისმგებელი ყველაფერზე, ანუ დამასშტაბება აქ არ არის ამოცანა ჩვენს წინაშე. ზოგადად დამასშტაბებაში იგულისხმება იუზერების რაოდენობის მატებასთან ერთად, როგორ გაუძლოს სერვერმა ამხელა დატვირთვას.
თავარი შეკითხვა და დავალება, რაც უნდა გადაუჭრათ chat აპლიკაციის შემთხვევაში არის როგორ იგებს მომხმარებელი B, რომ მომხმარებელმა ამ მესიჯი გაუგზავნა. ამ კითხვაზე პასუხი არის chat აპლიკაციის მთავარი არქიტექტურული გადაწყვეტილება. საერთოდ როცა ასეთ ღია შეკითხვებზე ფიქრს იწყებთ, შეგიძლიათ თუ გასაუბრებაზე არის ლაპარაკი, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ დაიწყოთ ცუდი ვარიანტებითაც და შემდეგ განავრცოთ და გააუმჯობესოთ ეს თქვენივე ვარიანტები. პირველი მიდგომა არის HTTP polling-ი, ანუ კლიენტი განმეორებითად ეკითხება სერვერს, აბა რამე ახალი მესიჯი ხომ არ არის ჩემთვის და ის ძირითადად პასუხობს არაფერი და რაღაც მომენტში ეტყვის რომ კი, აი ახალი მესიჯი და გამოუგზავნის. შემდეგ ისევ არაფერი. ამ მიდგომას აქვს რა თქმა უნდა თავის პრობლემები. უმეტესად პასუხებად ბრუნდება რომ ახალი არაფერია და ამით იფლანგება რესურსები. სერვერი სულ გადატვირთული ამდენი მოთხოვნებით ყველა სხვადასხვა მომხმარებლისგან და მესიჯების მიღებაში არის დაყოვნება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არ იღებ მომენტალურად, არამედ იღებ მხოლოდ მაშინ, როცა კითხე და აღმოჩნდა იქ რომ ახალი მესიჯი დაგხვდა. შემდეგი ვარიანტი არის long polling-ი, რომელიც ცოტა უფრო გაუმჯობესებული ვარიანტია HTTP polling-თან შედარებით. ანუ კლიენტი ეკითხება სერვერს, მაგრამ სერვერი ღია სტოვებს ამ საკომუნიკაციო არხს, სანამ რამე პასუხი არ ექნება. აქ არის უკეთესობა, ანუ აღარ გვაქვს ამ იმდენი გაფლანგული ცარიელი მოთხოვნები, მაგრამ ძალიან ბევრი ღია მოთხოვნა აქვს სერვერს და ეს მოთხოვნები არის ერთმიმართულებიანი, ანუ კლიენტის მიერ ინიცირებული. და შემდეგი მიდგომა არის WebSocket-ი, ეს არის სწორი მეთოდი და გამოიყენება ყველა თანამედროვე კომუნიკატორის მიერ, როგორიც არის WhatsApp-ი, Slack-ი, Discord-ი და ასე შემდეგ. ეს არის მყარი, ორმიმართულებიანი კავშირის არხი. უფრო მეტი WebSocket-ის შესახებ შეგიძლიათ ნახოთ ჩემს ვიდეოში System Design-ის 20 საბაზისო ცნება Junior Scope-ის გათვალისწინებით. ახლა რომ განვიხილოთ შედარება, ეს დაახლოებით ასე გამოიყურება დაყოვნების დროით, რა თქმა უნდა WebSocket-ი ლიდერობს, სერვერის დატვირთულობითაც, რა თქმა უნდა, ლიდერობს WebSocket-ი ყველაზე დაბალი დატვირთულობით. სირთულით, იმპლემენტაციის სირთულით WebSocket-ს ყველაზე მაღალი აქვს სირთულე, მაგრამ ღირს. მიმართულებით WebSocket-ს აქვს ორმხრივი კავშირი და საუკეთესო chat-ისთვის და gaming-ისთვის არის სწორედ WebSocket. ახლა ვისაუბროთ მონაცემთა მოდელზე. ავაგოთ მარტივი რელაციური მოდელი, გამოვიყენოთ SQL მონაცემთა ბაზა, სადაც ჩემი აზრით ორი ცხრილი სრულად საკმარისი იქნება იუზერების და მესიჯების. თითოეულ ცხრილს სჭირდება SQL-ები. როგორც ხედავთ, sender ID და receiver ID არის foreign key-ები, რომელიც უყურებს user ცხრილის ID-ს. აქ ჩვენ არ უფარავთ ჯგუფურ ჩატებს და ასევე არ უფარავთ არატექსტური მესიჯების გაგზავნას. ახლა როგორ მუშაობს online-offline სტატუსები? აქ შემოდის კიდევ ერთი საბაზისო ცნება, რომელიც განხილულია ჩემს ვიდეოში, გულისცემა, heartbeat. ტექნიკურად როგორ ვამუშაოთ, ეს არის, რომ ყოველ 30 წამში კლიენტი უგზავნის სერვერს ping-ს და ამ ping-ით ეუბნება, რომ ცოცხალი ვარ, აქტიური ვარ. სერვერი ამ მიღებული ping-ის შემდეგ is online-ს ანიჭებს truth და ბაზაში last seen ველის მნიშვნელობაც წერს მიმდინარე დროს. Offline-ად მარშრუტი როგორ ხდება ისიც განვიხილოთ, ანუ თუ ping-ი არ მოვიდა 60 წამის განმავლობაში ამ შემთხვევაში, ანუ 2 ბიტი გამოტოვა, სერვერი ჩათვლის, რომ ეს კლიენტი მკვდარია და is online-ს მიანიჭებს false. რატომ გვჭირდება last seen ველი? არის, რომ კიდევ ერთი დამატებითი ფუნქციონალი შეგვიძლია შევთავაზოთ მომხმარებლებს, რომ დაინახონ last seen 5 minutes ago. მაგალითად, ჩვენ ეს ხშირად გვხვდება ამა თუ იმ მესენჯერში. ეს სწორედ ამით მიიღწევა, ანუ მიმდინარე დროს აკლდება ის დრო, როცა last seen იყო და ასე გამოითვლება, რამდენი წუთის წინ იყო მომხმარებელი online. ახლა მოდი შევაჯამოთ, რა გზას გადის მესიჯი, როცა მომხმარებელი B, ანუ მიმღები არის online. როცა ის არის online, მომხმარებელი A აგზავნის მესიჯს, მესიჯი აღწევს სერვერს WebSocket-ით, სერვერი ინახავს ბაზაში სტატუსით sent, სერვერი უგზავნის მომხმარებელ B-ს აქტიური WebSocket-ით. მომხმარებელი B მომენტალურად ხედავს მესიჯს.
ასევე მოდი განვიხილოთ მესეჯის სტატუსის ცვლილება. აქვე message სტატუსი send ენიჭება მაშინ, როცა ის წარმატებით მიაღწევს servers. ხოლო delivered სტატუსი ცოტა განსხვავდება ამისგან და ის არის, როცა მომხმარებელი B მიიღებს უკვე უშუალოდ ამ message. ჩვენ ეს ნაწილი შეგნებულად გამოტოვებული გვაქვს ამ ვიდეოში, იმიტომ რომ ეს არის middle და senior scope-ით გათვალისწინებული ამოცანა, მოიცავს read receipts. ახლა ვნახოთ რა გზას გადის მესეჯი, როცა მომხმარებელი B არის offline, არ არის ქსელში. მომხმარებელი A გზავნის მესეჯს, ის აღწევს სერვერამდე WebSocket-ით, სერვერი ინახავს მესეჯს ისევ ბაზაში სტატუსით send. მომხმარებელი B რადგან არ არის offline, სერვერი ვერ პოულობს აქტიურ WebSocket-ს მომხმარებელი B-თვის და ფაქტობრივად ეს მესეჯი გადაინაცვლებს მომლოდინო მესეჯების სიაში. როცა B დაბრუნდება online, ხელახლა ამყარებს WebSocket-ს სერვერთან და სერვერი მხოლოდ ამის შემდეგ უგზავნის B-ს message-ს. ამის მარტივი, ასე ვთქვათ, ჩახედვა იმპლემენტაციაში როგორ ხდება, არის რომ ხელახლა დაკავშირებისას კლიენტი ეკითხება სერვერს, რომ მომეცი ყველა მესეჯი last seen timestamp-ის შემდეგ, რაც არის გამოგზავნილი ჩემთვის. სერვერი მიდის ბაზასთან და იმ ყველა მესეჯს იღებს, სადაც მიმღების ID არის მომხმარებელი B-ს ID და ამ მესეჯის შექმნის დრო მეტია მომხმარებელი B-ს last seen მნიშვნელობაზე. სწორედ ასეთი გზით იღებს სერვერი ბაზიდან სასურველი მესეჯების სიას, რომელიც უნდა გაუგზავნოს მომხმარებელ B-ს. მთავარი განსჯის საგანი ამ ყველაფერთან ერთად არის აუთენტიფიკაცია. აუთენტიფიკაცია ძირითადად ხდება ხოლმე JWT ტოკენის გამოყენებით და ეს ტოკენი იგზავნება WebSocket-ის handshake-ით. მესეჯების თანმიმდევრულობა არის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ამოცანა. იმისთვის, რომ ეს იყოს გარანტირებული, მესეჯის დროთ უნდა განისაზღვროს კლიენტზე მესეჯის ინიცირებისას არსებული დრო და კავშირის გამართულობის თუ გაუმართავობის მართვა. თავი გაართვას, რომ კავშირის დაკარგვა კლიენტისთვის იყოს შეუმჩნეველი და ხელახლა დაკავშირება მოხდეს სასურველი exponential back-office გამოყენებით. Exponential back-office ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ცნებაა სისტემ დიზაინში და ასევე შეგიძლიათ ნახოთ ჩემ 20 საბაზისო ცნების ვიდეოში. ასე თუ ისე ჩვენ დავასრულეთ მთლიანი სისტემ დიზაინის გაწერა chat აპლიკაციისთვის. მოკლე შეჯამება რომ გავაკეთოთ, ჩვენ დავფარეთ ერთ-ერთზე მესეჯების გაგზავნა და მიღება. რა შემადგენელი კომპონენტი უნდა ქონდეს ამ სისტემას იმისთვის, რომ იფუნქციონიროს, რა მექანიზმი უნდა აირჩიოს იმისთვის, რომ A და B მომხმარებლებმა შეძლონ ცოცხალ რეჟიმში ერთმანეთთან კომუნიკაცია. ავაგეთ მარტივი დამოკიდებულების სქემა მონაცემთა ბაზისთვის, ვიმსჯელეთ და განვმარტეთ online და offline მიწოდების მექანიზმებიც და მომხმარებლის სტატუსებიც. ახლა უკვე ჩემი აზრით გაქვთ ის ცოდნა, რომ დაფაზე შეძლოთ ეს დავალება დახაზოთ სისტემ დიზაინის ინტერვიუზე. მადლობა რომ დარჩი ბოლომდე. შემდეგი ეპიზოდი იქნება შეტყობინებებისა და დაგეგმვის სისტემა, ასევე junior scope-ისთვის, იმისთვის რომ არ გამოგრჩეს ეს ვიდეო და სხვა ვიდეოებიც გამომიწერე და ასევე გამომყევი Instagram-ზე. მადლობა. წარმატებები.